გამარჯობათ მეგობრებო, მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა დავმალოთ პაპკა. დავწევთ მარჯვენა რელაქს და შევვალთ ნიუში. და გავხსნით ფოლდერს. ამას დავწერთ ტირეს და დავუქვათ სახელი. Yes. ესეთი გამოვიდა შეგნით ჩვეულებრივ პაპკა და გახსნით ჩვეულებრივ პაპკას. დავუქვათ სახელს. დავწერთ მარჯვენა ხელს და პროპორციას. ბოლოში და change location. აქ შეგვიძლია ნებისმიერი ფორმა მივიცეთ მეგობრებო და ასევე გადავალთ და ჩვენ მოვაზრდით აი ესე უჩინარს. იქ დავაწობით და ოკეი. შემდეგ კიდევ ოკეი. და ეს დაიმალება პაპკა. ეს არის პაპკა. და სულ ეს იყო მეგობრებო. და გთხოვთ და subscribe-ოთ თუ მოგეწონათ ვიდეო.